ქრისტემ დაგლოს სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაითა. სულიერ ცხოვრებაში, სულიერ ცხოვრება საერთოდ ზოგადად ერთგვარი პარადოქსებითა და ანტინომიებით აღსავსეა. გაწყებული ჩვენი სწავლებიდან, დოგმატიდან, რომ ღმერთი ერთია, მაგრამ სამპიროვნება, რომ უფალი იესო ქრისტე ორი ბუნებაა და ერთი პიროვნება. ასევე მრავალი კიდევ სხვა, მე ყველას არ ჩამოვთვლი თავის, რაც ხადია. და ერთ-ერთი ეს ანტინომიური წყვილი არის ის, რომ ღმერთი არის აბსოლუტური სიწმინდე, ხოლო ადამიანი თავისი მდგომარეობით ატარებს რა ადამის დაცემულობას, ჯოჯოხეთის მკვიდრია. ამიტომაც ამბობს უფალი გახსოვს წმინდა წერილში, რომ ადამიანისათვის შეუძლებელია სასუფეველში მკვიდრობა. და ეს შეუძლებლობა სწორედ ნიშნავს ჯოჯოხეთის მდგომარეობა, ჯოჯოხეთის ჯოჯოხეთურ მდგომარეობას ადამიანში. ეს მდგომარეობა იმდენად მყარია ადამიანში, რომ მთელი ცხოვრება უნდა მიუძღვნას ადამიანმა, რომ აქედაგან თავისუფლდეს. და ისიც საკუთარი ძალის ხმებით ეს აბსოლუტურად შეუძლებელია. ღმერთის მიერ არისო შეუძლებელი, უფალი ამბობს, და მთელი ქრისტიანული მოძღვრება სწორედ ამას ემყარება. თუ გავიგოთ, რას ნიშნავს, როგორ არის ეს ღმერთის მიერ შესაძლებელი. და აი აბსოლუტური სიწმინდე და თითოეული ჩვენთაგან ის ადამის დაცემულობა. ჩვენ ვიცით წინა მამათა სწავლება, რომ ადამიანის სინანული მაშინ არის სინანული, როცა ამ თავის ადამის დაცემულობა საკუთარ თავში ხედავს. და აი ადამიანი ცდილობს გადარჩეს, მას უნდა წყუროდეს ღმერთი, შიოდეს ღმერთი, როგორც უფალი გვასწავლის. და მხოლოდ ასეთ ადამიანთან, ვისაც წყურია ღმერთი, ასეთ ადამიანთან მოდის უფალი, ასეთ ადამიანს ეხსნება გული. და აი ადამიანის საოცარი განცდა სინანულისა, რომელიც რეალიზდება სწორედ აი ამგვარად, ერთი მხრივ მიახლება აბსოლუტურ სიწმინდესთან და მეორე მხრივ საკუთარი უბადრუკობის, დაცემულობის ჭრეტა. და რაც მეტად დიდ სიწმინდეში შედის ადამიანი, ეს პარადოქსი და ეს ანტინომია კიდევ უფრო ძლიერდება. ეს არის ძალიან უცნაური, პრინციპში ბოლომდე ახსნადით ჩემთვის ლოგიკურად არ არის. ანუ თუ ადამიანი ნაკლებად არის სიწმინდეში, მას თავი რაღაცა გონია, ხოლო ადამიანი თუ დიდად მიახლება ამ წმინდა მდგომარეობას, ანუ სიწმინდისკენ ისწრაფის და უფრო წინ წასულია ამ მხრივ, მაშინ მით უფრო მეტად ხედავს თავის დაცემულობას. და თუ ადამიანი ხორჩი მყოფი, ჯერ კიდე ხორჩი მყოფი წმინდანია ამ ქვეყნად მოსიარულე, ის ყველაზე ძლიერად ტირის თავის ცოდვებს. და ჩვენ კითხულობთ წმინდა მამებთან, ძველ ეგვიპტის მეუდაბნეო განდეგილებთან, ესეც სიტყვებსაც კი, რომ ჯერ სინანული არ დამიწყია. ან კიდე მაგალითად ერთ-ერთი ოპტინელი მამა ამბობს, რომ დამერწმუნოთ, სიკვდილის წინ ამბობს ჩემო ძმებო, რომ მე ჯოჯოხეთს ვიმკვიდრებ. აი გესმით, და ამ რა თქმა უნდა კეკულოცობდნენ, ამას რეალურად ხედავდნენ, ანუ თავის მდგომარეობას ხედავდნენ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ისინი სასწორკოთილებაში იყვნენ. ისინი ამის პარალელურად ჩვენზე უკეთ ხედავდნენ ღმერთს, როგორც თვალშეუდგამ ნათელს და მიუახლებელ სიწმინდეს. ეს ჩვენთვის სამაგალითო უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენი სულიერი ცხოვრება სწორედ ამ მიმართულებით, ჩვენი ხედვა, ჩვენი სულიერი ხედვა ორი მიმართულებით უნდა ვითარდებოდეს. გავიკოთ, რას ნიშნავს, რომ არის ღმერთი წმინდა და რას ნიშნავს ვატარებდეთ ადამის დაცემულობას. შესაბამისად, ჩვენ დიაპაზონი სულისა ძალიან იზრდება უკიდურესი უფსკულიდან უსასრულო სიწმინდისაკენ. ეს არის სწორედ გზა სინანულისა და აქეთკენ უნდა ვისწრაფოდეთ. და აი ეს ყველაფერი ყოველდღიურ ჩვენ სულიერ ცხოვრებაში უნდა ვლინდებოდეს. ყოველდღიურ სულიერ ცხოვრებაში ხედავდეთ აი ამ უსასრულო ჩვენს გასახანს და უსასრულო განვითარების შესაძლებლობას და პერსპექტივას, ჩვენს ამჟამინდელ უბადრუკ მდგომარეობას და ჩვენს ასევე ამჟამინდელ სასიხარულო მდგომარეობას, რომ აი ამ მძიმე მდგომარეობაში ჩამოდის ჩვენთან უფალი, როგორც აღდგომის ხაზია და
ჩვენს ამოყვანას ჩვენი ამოყვანისათვის, ჩვენი ამ ჯოჯოხეთური მდგომარეობიდან ამოყვანისათვის ჩამოდის ჩვენთან, აი იმ სიფტ იმ სიღრმეში, იმ სკერზე ჩამოდის უფალი. და პავლე მოციქული ამბობს, რომ ყოველი მუხლი მოდრკების, როგორც ზესაში, ისე ქვეყანაზე, ისე ქვესკნელში. და აი ჩვენც მოუდრეკთ უფალს მუხს და ეს საოცარ სიხარულს და იმეს გვანიჭებს. და ყოველდღიურობაში, როგორც გითხარით, ამის განცდა უნდა გქონდეს. და როდესაც მოვიახლებით აქ, მოვდივართ ლიტურგიაზე და მივიახლებით ამ ქვეყანაზე ყველას დიდ სიწმინდეს, განკაცებული ღმერთის განხრთობილ ადამიანის, ადამიანურ ხორცსა და სისხლს და მისი საშუალებით ვცდილობთ, ვეზიაროთ თავად ღმერთს, როცა აი ამ სიწმინდესთან მოვდივართ, ყველაზე მეტად მაშინ ვგზნობთ აი ამ ანტინომიას, იმიტომ რომ მართლაც მივახლებით ამ ხელას იწმინდეს, გზნობთ ჩვენს უბადრუკობას და აი აქ შემოდის სწორედ უდიდესი სიხარული და მადლიერების განცდა, რომ აი ვინ ვარ, როგორც ვინ არის კაცი, რომ მოხედე მას, როგორც დავით მოფსალმუნი ამბობს, შეიძლება ესე ვთქვა, ვინა ვარ მე უფალო, რომ ამის ღირსი გამხადე, მომხედე, ჩემთან მოხვედი, სიწმინდეს მაზე არის. ეს განწყობა, ეს განცდა, საოცარი განწყობა და განცდა, ასე დროს ადამიანს არანაირი ყოველგვარი სურვილი უქრება, სხვისი განკითხვისა, სხვის მსაჯულად მყოფობისა. ბუნებრივია, იმიტომ რომ ის ვერც კი მისცემს საკუთარ თავს იმის უფლებას, რომ არათუ სხვისი მსაჯული არ იყოს, არამედ სხვას არაპატიოს. მომიტევე თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ, თანამდებთ ამათ ჩვენთან. ეს ძალიან ბუნებრივი, იოლად აღსასრულებელი მცნება ხდება, მიუტევო სხვას, იმიტომ რომ იმდენი გაქვს მოსატევებელი. და კიდევ ვიმეორებ, როგორ გაკადნიერდები, არ მიუტევო, განიკითხო, მსაჯულად დაუდგე, როცა შენ ამ ჯოჯოხეთის უფსკულებს ხედავ შენში და ამავე დროს ხედავ, როგორ ჩამოდის შენთან უფალი და როგორ პატიებს, როგორ გულში გიკრავს. ღმერთმა მოგცეს აი ამის განცდა, აი ამ საოცარი ყოფიერების, ამ საოცარი დიაპაზონისა, რომელიც ჩვენში რეალიზდება, ჩვენში ხორციელდება. და ამიტომაც არის, რომ მთელი სამყაროს გადარჩენა ადამიანის გულზე გადის, იმიტომ რომ აი აქ ხდება ეს ყველაფერი. ასეთი სიღრმე აქვს ადამიანს. ეს ხორციელდება თითოეულ ჩვენთაგანი სულში. ამის განცდა არის ძალიან ძლიერი და უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, ყოველი წირვისას, როცა ჩვენ ვლოცულობთ, როცა ჩვენ ღმერთს ვეძებთ და შემდგომში გვეძლევა საშუალება მას ვეზიაროთ. და ეს განცდა, ეს საოცარი სიღრმე ყოფიერებისა, ეს საოცარი სიღრმე სულიერი ცხოვრებისა, ეს ჭეშმარიტი სინანული და ჭეშმარიტი სიხარული ღმერთი ჩვენთან ყოფობისა, დაე ყოფილიყოს მარადის თქვენთან ყოველთვის, ყოველ წირვაზე. და დაე ყოველი წირვა, ყოველი თქვენს მიერ აღვლენილი ლოცვა, ყოველი ღამის თევა ლოცვაში და ღამის გატეხვა ლოცვაში, ყოველი მცდელობა თქვენ მხრიდან გონიერი ლოცვის სწავლისა, ყოველი მცდელობა საკუთარ გულში ჩაღმავებისა, და აი ყოველთვის ყოფილიყოს ახალი განახლებადი, ყოველთვის დიდი სიხარულისა და ყოველთვის ახალი, თვისობრივად ახალი სიხარულის მომცემი. რომ ჩვენი ცხოვრება იყოს მუდმივი სწრაფვა ღვთისაკენ. როცა როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ უკანას ვივიწყებ და წინას, ანუ ჩვენს უფალს მივწყდებით, ღმერთი შეგვეციოს, ღმერთმა გავგვაძლიეროს ამ დიდ საქმეში. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.